Kutaisi randomime dghes saertashorisos specialista sa konsultatsio gundi mushaobs, romeltashoris arian kedlis mkhatrobis specialista da mozaikis shemstavleli jgupebi. Utsxoelebisagan dakomplektebuli gundi sakartveloshi samushaod meoret chamodis. Წელს, როდესაც იყო ძალიან სტიქიის დიდი შემოტევა, თუ რა ხდება ამ დროს და სწორედ ეს სპეციალისტების ფუნქცია ეს გახლავთ, რომ სუსტად დაფიქსირდეს, რომელი არის სუსტი წერტილები. Სუსტი წერტილები შეიძლება იყოს არა მხოლოდ გადახურვა, არამედ ცალკეული ადგილები თვითონ. Უცხო სპეციალისტებმა და კომიტეტის წევრებმა სამუშაო გეგმის სპეციფიკის მეთოდოლოგიის კონსერვაციის შესახებ ჯერ კონკრეტული არაფერი გვითხეს, გარდა იმისა, რომ ამისათვის დრო დასჭირდებათ. Არ გვაქვს უფლება ვიჩქაროთ. Მძიმე სიტუაცია. Ნესტია და გამომარილებაც თვალსაჩინოა. Მთავარია არ ვიჩქაროთ და მეცნიერულად დავაკვირდეთ. Სინამდვილეში კრიტიკულ ეპიზოდებში მნიშვნელოვანია გადაუდებელი სამუშაოების დაგეგმა. Situația ეკლესიაში კრიტიკულია. Სახურავის პრობლემა წლები არსებობს. Შესაბამისად, აქ ეს პრობლემა თვალსაჩინოა. Სახურავი გლობალური პრობლემაა. Უნდა გამოვასწოროთ რაღაცნაირად, უნდა მოვახდინოთ ადაპტაცია. Სამოქმედო გეგმა ყველაფრის გათვალისწინებით განისაზღვრება. Gelati mozaica საკუთარ თავზე თვითონ ლაპარაკობს. Ცხადია გვაქვს დანაკარგები, თუმცა მდგომარეობა დამაიმედებელია. Არ უნდა ვიჩქაროთ. Დაკვირვება მნიშვნელოვანი. Ერთი წელი დაგჭირდება დასაკვირველად. Ჩარევები არ იგეგმება. Ერთადერთი რაც თვალსაჩინოა მონასტერს, რომელშიც 5-6 თებერვალს ისევ წყალი ჩავიდა, დროებითი საიმედო გადახურვა ისევ არ აქვს. Გელათის კომიტეტის მიერ შემუშავებული სამუშაო პროექტისას არის თუ არა სრულყოფილი პროექტი და გათვალისწინებულია თუ არა მასში იუნესკოს ბოლო შენიშვნები, ამ ეტაპზე ესეც პრინციპში ბუნდოვანია. Რამდენათაც მიმდინარეა და რამდენათაც ყოველწუთიერი არის ის საფრთხე, რომელიც შეიძლება განმეორდეს ნებისმიერ დროს, ეს ტემპი უნდა დაჩქერებულიყო, ცხადია, და ჩვენ უნდა ვიცოდეთ კონკრეტულად დღეს, როდესაც უკვე მისია ჩამოსულია, თუ როდის დაიწყება ინსტალაცია დროებითი გადახურვით. Თებერვალში მონასტერში წყლის განმეორებითმა ჩასვლამ აჩვენა, რომ გელათი ისევ დაუცველია. Ბოლო ერთ წელიწადში დანაკარგების მასშტაბმა კი კვლევის ავტორების ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. Ჩანს, რომ პროცესი ახლაც მიმდინარე და შეუქცევადია. Ამ დროს, როდის დაიწყება ძეგლის გადახურვის გამართვა, ისევ ბუნდოვანია. Არადა წესით, სავარაუდოდ მარტისთვის დაანონსებული ფიზიკური სამუშაოები დროებით გადახურვის უკვე უნდა დაწყებულიყო. Რა შეეხება გადახურვას, რომელიც პროცესშია დროებით გადახურვაზე, ეს გახლავთ მიღებულია იუნესკოდან თანხმობა კონკრეტულ პროექტზე, მოლაპარაკებები დამთავრებული არის გერმანული კომპანია, რომელმაც დაამზადა ეს, და ასევე გერმანელი ინჟინრები, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ კონსტრუქციაში. Ეს არის ძალიან პრინციპული, რომ ეს გადახურვა იქნება არა დროებითი, დროებითია, მაგრამ ეს გადახურვა საკმაოდ სიმშვიდის საფუძველი გელათის მონასტრის მართვის ახალ ჯგუფს არ აქვს, ფიქრობს გელათის მცველი თორნიკე ბარათაშვილი. დოკუმენტაცია და ქრონოლოგია აჩვენებს, რომ გელათი ისევ არასახარბიელო მდგომარეობაშია და იმედის საფუძველს არ იძლევა, რომ ძლიერი ნალექის შემთხვევაში ისევ არ დასველდება. გელათის მცველი იმაზეც წუხს, რომ პროექტში არაფერია თითქმის ნათქვამი წმინდა გიორგის ტაძრის პრობლემებზე და მთავარი ფოკუსი მონასტრის მხოლოდ მთავარ ღვთისმშობლის ტაძარზეა მიმართული. Კომიტეტის მუშაობაში რამდენადაც არ არის რაიმე ძირეულად შეცვლილი, მათ შორის დამოკიდებულებებში გელათში არსებული მდგომარეობის მიმართ, ნამდვილად არ არის ახლა შექმნილი დღეს დღევანდელი კომენტარები დისმოლოდინი, რომ მარტის ბოლოს, როგორც ეს დაპირებული იყო აქამდე, დროებითი გადახურვის ქვეშ შეხვდება. იმ ფონზე რა ფონიც აქვს გელათს 4 წლის მანძილზე, რამდენი დანარკარგიც აქვს ფერწერას ძირითად ტაძარში და წმინდა გიორგის ეკლესიაში, ალბათ ამ კომიტეტის მხრიდან ბოლო დანაკარგები არ არის მნიშვნელოვანი. გელათში მომხდარი კატასტროფა აჩვენებს, რომ სამწუხაროდ დანაკარგების სრულად აღდგენა შეუძლებელი იქნება. პარტიული პოლიტიკა დამაზიანებელი იყო მონასტრისთვის და ძალიან ბევრი დრო დაიკარგა. დანაკარგები სრულად სავარაუდოდ ვერ აღდგება. ამას კომიტეტშიც ადასტურებენ, თუმცა პროექტის ხელმძღვანელები ვარაუდობენ, რომ სპეციალისტთა მისია გელათს სიკეთეებს მოუტანს. Შეუძლებელია, რა თქმა უნდა, ყველაფრის აღდგენა. Ეს პრობლემები ერთი კვირის და ერთი წლის არ არის, ალბათ დიდი ხნის არის, მაგრამ ერთი ყველაზე მთავარი არის, რომ ერთიანობა. ყველა ის კრიტიკული კერა, რომელიც მონიშნული იყო გელათში და ანუ ის კერები, რომლებიც მხატვრობის კუთხით არის მძიმე მდგომარეობაში, მათ თქვეს, რომ დაუწყებენ უკვე მას გადაუდებელ საკონსერვაციო სამუშაოების ჩატარებას. Გელათის მცველთათვის კომიტეტის მუშაობის ტემპი, ერთიანი მიდგომა, მართვისა და კონსერვაციის გეგმა აჩენს კითხვებს. მათ შორის დროებითი გადახურვის საკითხი ყველაზე მწვავეა.
Acarunda, cărți specialiste pe ce am auzit. Acarii, alăsnerii, intelectualuri, satșobișe icula, arhteba, temisciișul, arhteba, programis realisturi, da, strafi programis, crizis management, își amuc me deba, data deba. Ce să mămăm ză droi cărgeba, preste biciuva, cărul de bici nimbosul a zâmbeuria, ahuțcoile bici, chanan, magram realura, tarpei arhteba. Da, amas ciu deba, cărgi managementi, gamustiri a da mene bici șarțo da ara, își pasă duri la gatse bici romani dres, sânzu carut, să patriarcos comisia așiză să Sacrificiul culturii, să-mi nistru să-mi fie.